განვაგრძობ საუბრებს ქრისტიანული ლიტერატურის ისტორიიდან. ჩვენ კვლავ ევაგრე პონტოელის შესახებ გვექნება განხილვა. წინა შეხვედრაზე შევეხეთ მისი შრომებიდან ყველაზე მნიშვნელოვან 4 ძეგლს. ამჯერად პირველ რიგში ვახსენებთ თხზულებას სახელწოდებით ლოცვის შესახებ, რომლის სრულყოფილად მოღწეული ტექსტი ჩვენამდე ბერძნული. ნილოს ანკვირელის, ანუ ნილოს სინელის სახელგანთქმული წმინდანისა დიდი ასკეტის შრომებშია გამოვლენილი და მკვლევართა ნაწილი სწორედ ნილოს გულისმოსმის ავტორად, მაგრამ ნაწილი მკვლევარებისა ევაგრე პონტოელის ავტორობისკენ იხრება, მიუხედავად სერიოზული დაბრკოლებებისა. განსაკუთრებით დამაფიქრებელი გახლავთ ის გარემოება, რომ ამ ნაშრომიდან, ესე იგი ამ ლოცვის შესახებ თხზულებიდან, 6 შეგონება ციტირებულია პატერიკონში, ანუ მამათა შეგონებების კრებულში, როგორც ნილოს სინელის სწავლებანი. ასევე ფოტი პატრიარქი ნილოს სინელისეულად მიიჩნევს ამ ძეგლს და ეს ორი უაღრესად ანგარიშგასაწევი არგუმენტი ალბათ ჩვენს ყურადღებას მაინც ნილოს სინელისკენ მიმართავს, თუმცა მკვლევართა მნიშვნელოვანი ჯგუფი ყურადღებას აქცევს თვით ნაწარმოების ფორმას, შინარს, ზოგადად სტილს და ასკვნის, რომ ყოვლითურთ იგივეობრივია ეს სტილი სწორედ ევაგრეს ნაშრომებისა. მათ დამატებით არგუმენტად გამოუჩნდათ აგრეთვე ის ფაქტი, აი ამ მკვლევარებს, რომლებიც ევაგრეს მიიჩნევენ ავტორად, ის ფაქტი, რომ სირიულ თარგმანში სწორედ ევაგრეა ავტორად წარმოდგენილი და ამავე დროს ცნობილია, რომ სირიელები ევაგრეს ზოგადად დიდ პატივს განუკუთვნებდნენ. შესაბამისად, სადაც კი მათთან ციტირება ხდება ამ ნაშრომისა, ყველგან ევაგრეს ავტორობით იხსენებენ ისინი ხსენებულ წარმოდგენილ ძეგლს. როგორც აღვნიშნეთ, მთელი ნაშრომი შემონახულია, იგი 153 თავისგან შედგება, სხვათა შორის თარგმნილია ძველ ქართულადაც და ვფიქრობთ აუცილებლად იმსახურებს გამოცემას თავისი ღრმა ანალიზის გამო ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი საკითხისა, რაც საეკლესიო ლოცვას ეხება. უნდა ვახსენოთ აგრეთვე ევაგრე პონტოელის მცირე მოცულობის ნაშრომი უკეთურ გულისრახვათა შესახებ, რაც აგრეთვე ნილოს სინელის, ნილოს ანკვირელის შრომებში აღმოჩენილი. თუმცა ერთ-ერთმა ცნობილმა მკვლევარმა, ევაგრე პონტოელისმა, ჰაუსხერმა, კარგახანია დაასაბუთა, რომ ეს ნაშრომი ევაგრე პონტოელისაა. მეშვიდე ძეგლად შეგვიძლია მიუთითოთ თხზულება, რაც გარეგნულად ეპისტოლეს სახით გაეგზავნა ევლოგი მონაზონს და რაც მე-14 საუკუნის ავტორმა ნიკიფორე კალისტემ პირველმა განუკუთვნა ნილოს სინელს. თუმცა, როგორც ამ ბოლო ხანებში ირკვევა, სინამდვილეში ეს უნდა იყოს ნაშრომი ევაგრე პონტოელისა, რაც მრავალი ნიშნით, ტერმინოლოგიური თუ სტილური ნიშნით საბუთდება. საკმაო რაოდენობის ხელნაწერებში იგი ჩვენამდე შემონახული. საგულისხმოა, რომ სირიულ და სომხურ თარგმანებში ავტორად სწორედ ევაგრე პონტოელია, როგორც ეს სხვა შემთხვევებშიც ნახეთ ჩვენ, რაც ევაგრეს ავტორისეულობას კიდევ უფრო განამტკიცებს. საკუთრივ ნაშრომი ეხება სრულყოფილების საგის, თუ როგორ უნდა იქნეს სათნოებით სრულყოფილება ადამიანისგან მიღწეული, მუდმივი გამუდმებული მღვიძარება რაოდენ გარდუვალია მონაზონისთვის საცრულთა თავიდან ასაცილებლად და უკეთურ ძალთა უკუ საქცევად. აი ამაზეა ეს ნაშრომი არსებითად ორიენტირებული. ჩვენ აქვე ორიგენეს კვალობაზე, ევაგრესეულ განსწავლულობას ბიბლიაში ხაზი უნდა გაუსვათ. ევაგრემ ორიგენესგან ისწავლა არამხოლოდ მისი, ესე იგი ორიგენესეული მისტიკური თეოლოგია, არამედ მისი ბიბლიური ეგზეგესისიც, ანუ განმარტება საღვთოწერილისა. კარგახანია ნაჩვენებია, რომ ფსალმუნთა განმარტებების კრებული, რასაც რჩეული განმარტებები ფსალმუნებისა ეწოდება, დიდწილად შეიცავს სწორედ ევაგრეს ნაშრომის სახელწოდებით ფსალმუნთა თარგმანება, ანუ ფსალმუნთა განმარტება, აი ამ ნაშრომის ფრაგმენტებს. ხოლო თვით ეს კომენტარი, ანუ ეს განმარტება ფსალმუნებისა, რაც ევაგრეს განეკუთვნება, თავის მხრივ განსხვავდება ყველა სხვა ფსალმუნური განმარტებებისგან, რაც კი უფრო ადრე შედგენილი ყოფილა. ეს განსხვავება ძირითადად იმ ხრივ გამოიხატება, რომ ეს უკანასკნელი ევაგრეს შრომა შედგენილია შეგონებების ფორმით, როგორც საზოგადოდ მისი სხვა შრომები. როგორც მიიჩნევა, უფრო მოგვიანებით ევაგრეს უნდა შეედგინა აგრეთვე განმარტება იგავთა წიგნზე, რომლის დიდი ნაწილიც უიგივდება ორიგენეს ანალოგიურ განმარტებას. კატენებში, ანუ ბიბლიური განმარტებების სერიებში ჩვენ შეიძლება ვიპოვოთ სხვადასხვა ფრაგმენტები ორიგენეს განმარტებებისა, მის გვერდით აგრეთვე ევაგრე პონტოელის განმარტებებისა და ევაგრესეული განმარტებები, განსაკუთრებით იგავთა წიგნზე,
როგორც ბოლოდროინდელი გამოკვლევები ადასტურებენ, აღმოჩნდა დიდი ზეგავლენის მომხდენი შეგონებითი სტილის ფორმირებისა და საზოგადოდ დამკვიდრებისა საეკლესიო ლიტერატურაში. კვლევარები მიიჩნევა, რომ თვითონ იგავთა წიგნის ფორმა გადმოიღო ევაგრემ, იგავთა წიგნი გახდა მისთვის ნიმუშის მიმცემი ფორმის შესაქმნელად და რომ მისი ნაშრომი, ვთქვათ, სამ მონაზონთა სარკე სხვა არაფერია თუ არა პირდაპირი ბაძვა სოლომონის იგავთა წიგნის სტილისა. ევაგრეს დაუწერია აგრეთვე განმარტება იობის წიგზე, რომლის, ესე იგი, ამ დაკარგული ნაშრომი 25 სქოლიო დღეისათვის გამოვლენილი გახლავთ. არსებობს ნაკვალევები გარდა ზემო განხილული ძეგლებისა ლუკას განმარტებისაც, მის მიერ დაწერილი ლუკას განმარტებისა, რომლის 7 სქოლიო შემონახულია კატენებში, რაც ადასტურებს, რომ ევაგრეს განმარტებითი მოღვაწეობა მხოლოდ ძველი აღთქმით არ შემოფარგლულა და ახალ აღთქმაზეც განივრცო. ბოლო ხანებში მკვლევარები თვლიან, რომ ყველაზე უფრო მისაღები კანდიდატურა სწორედ ევაგრეა იმ განმარტებათა ავტორად, რაც კარგახანი არ არსებობს, მაგრამ რომელთაც შესახება ცნობები მოღწეულია, კერძოდ განმარტებებისა რიცხვთა წიგზე, მეფეთა წიგზე და ქებაქებათას წიგზე. ევაგრე პონტუელი ცნობილი იყო როგორც ეპისტოლარული მემკვიდრეობის ავტორიც, მისი 67 ეპისტოლე შემორჩენილია ჩვენამდე სირიულ თარგმაში, გამოცემულიც გახლავთ, და სხვათა შორის ვინც გამოსცა ძალიან ხირსეულმა მკვლევარმა ფრანკენბერგმა, სცადა ამ ეპისტოლეების ბერძნული ტექსტის აღდგენა უკუ თარგმანის გზით, ესე იგი სირიულიდან ეს ეპისტოლეები მან ბერძნულზე, ბიზანტიურ ბერძნულზე თარგმნა, რომ მეტნაკლებად აღედგინა ორიგინალი. ეპისტოლეთა უდიდესი ნაწილი მოკლეა და არავითარი მითითება არ არის ადრესატზე, გამოკვეთილი არ არის ეს იგი ეპისტოლარული მხარე, გამოკვეთილი არ გახლავთ. რაც შეეხება შედარებით უფრო ვრცელ ეპისტოლეებს, ერთი მათგანი მიმართულია ჩვენს მიერ ადრესენებული მელანია რომაელისადმი, რომელსაც იგი შეხვდა იერუსალიმში და რომელსაც შემდეგ განეშორა, როდესაც იერუსალიმი დატოვა ევაგრემ გარკვეულ მიზეზთა გამო, რაზეც ვახსენებდით ერთ-ერთ ჩვენ საუბარში. მეორე ასევე მოცულობითი ეპისტოლე მან გაუგზავნა რამდენიმე მონაზონს, რომლებიც კესარიაში მოღვაწეობდნენ. აი ეს ეპისტოლე ორიგინალურ ბერძნულ ენაზეც გახლავთ შემონახული და შემონახულია ბასილი დიდის მერვე ეპისტოლის სახით. ესე იგი ბასილი დიდის ეპისტოლეებში შეერია და იქ იქნა შემონახული. ამ ეპისტოლეში ევაგრე უკვე ანტიერეტიკულ სამოღვაწეო პროფილს ავლენს, რაზეც ჩვენ აღნიშნავდით ადრეც იყო მის შესახებ ხაზგასმა, როგორც ანტიერეტიკული მოღვაწეობის ერთ-ერთ თვალსაჩინო წარმომადგენელზე, და ეს ეპისტოლე ამის ნათელი დადასტურება ებრძვის რა და უპირისპირდება რა არიანელებს, და შესაბამისად აღნიშნულ ეპისტოლეში ევაგრე ჩვენ წარმოგვიდგება როგორც დოგმატიკოსი, რადგანაც გადმოცემულია დოგმატი ყოვლა წმინდა სამების შესახებ და დამტკიცებული ეს დოგმატი, კერძოდ დოგმატი მამისა და ძის თანაარსებობის შესახებ სამების საღვთოწერილისგან მოხმობილი ციტატებით. ამ ეპისტოლეშივე აგრეთვე ჩვენ პოულობთ მრავალ დამადასტურებელ ნიმუშს არიანული განმარტებების კრიტიკული შეფასებისას და სულიწმინდის ღმერთობის ბიბლიურ მტკიცებულებებს. დაახლოებით ეს შეიძლება ითქვას ევაგრე პონტუელის შესახებ დღევანდელი წყაროების მიხედვით და ჩვენც ამჯერად მასთან დაკავშირებით ამით შემოვიფარგლებით, თუმცა ამით არ მთავრდება საუბარი ასკეტურ წერლობასთან დაკავშირებით. უფრო მცირედით, უფრო გვიანდელი ეპოქის მოღვაწე, ასევე დიდი მნიშვნელობის მქონე პალადიუსი, პალადი ჰელენოპოლელი, უთუოდ განხილვის ღირსია, რომელიც კვლევართა შეფასებით საზოგადოდ ყველაზე გამოჩენილი პიროვნებაა, როგორც ეგვიპტური მონასტიციზმის მეისტორიე. პალადი ევაგრე პონტუელის მოწაფე გახლდათ, გალათიაში დაიბადა 363 ან 364 წლებში და მიიღო ღრმა კლასიკური განათლება, როგორც საზოგადოდ იმ დროს მოღვაწე გამოჩენილმა პირებმა, გამოჩენილმა მამებმა. 388 წელს იგი ეგვიპტეში მიდის, რომ უშუალოდ გაეცნოს მეუდაბნოეთა ცხოვრებას, უშუალოდ მოინახულოს მეუდაბნოენი, და ერთი წლის მყოფობის შემდეგ, ალექსანდრიაში ერთი წლის მყოფობის შემდეგ, მღვდელმა ისიდორემ, რომელმაც პირველი განსწავლულობა შეზინა მას ასკეტურ ცხოვრებაში, ჩააბარა პალადის, გადასცა პალადის სულიერი ცხოვრება, ანუ პალადის სული მიანდო, ასე შეგვიძლია ვთქვათ,
თებეში მოღვაწეებმა განდეგილს, დოროთეს, ქალაქიდან 5-6 კილომეტრის დაშორებით რომ მოღვაწეობდა და ეს ნაბიჯი მან ისიდორე მღვდელმა აუცილებლად ჩათვალა პალადის სულიერი სრულყოფისათვის. რადგანაც ვერ შეძლო და ვერ მოახერხა რომ დაებოლოებინა ამგვარი მოღვაწეობის სამწლიანი, ასე ვთქვათ, კურსი, რადგანაც ჯანმრთელობა მკვეთრად გაუუარეს და მას პალადის, მან დაახლოებით 390 წელს მიაშურა ნიტრიას, ესე იგი დატოვა თავისი ადრინდელი სამოღვაწეო ადგილი, ნიტრიიდან გადადის კელიათა უდაბნოში, სადაც 9 წელს დახხობს იგი, ჯერ მაგარისთან, შემდეგ ევაგრესთან, და განსაკუთრებით ეს უკანასკნელი მოახდენს თავის მოღვაწეობის ღირსეული ნაწილით გავლენას მასზე. კვლავავად ხდება აქ პალადი და ექიმები ურჩევენ მას, რომ ისეთი ადგილი მოძებნოს სამოღვაწეოდ, რომლის კლიმატიც მის ჯანმრთელობას შეეფერება, ამიტომაც დაახლოებით 400 წელს იგი ბითვინიაში გადადის სამოღვაწეოდ, სადაც იკურთხება ჰელენოპოლისის ეპისკოპოსად და მალე გახდება ჩაბმული ორიგენისტული დაპირისპირებების წიაღში, ანუ მკვეთრად დაუპირისპირდება ორიგენიზმის სრულმოძღვრებას. 405 წელს იგი მოგზაურობს რომისკენ, ჩადის რომში, რომ ხარდაჭერა მოუპოვოს წმინდა იოანე ოქროპირს, რომელსაც მრავალი მხრიდან ებრძვიან საეკლესიო მხრიდანაც, თეოფილე ალექსანდრიელის მეთაურობით და წინამძღვრობით, და აი ამ ოქროპირისადმი მიმართული დაპირისპირების აღმოფხვის მიზნით პალადი, როგორც აღნიშნეთ, რომის მხარდაჭერის მოპოვებას ცდილობს. მომდევნო წელი იყო მისი გადასახლების წელი, იმპერატორმა არკადიუსმა გადაასახლა იგი ზემო ეგვიპტეში, და როდესაც 412-413 წლებში მას ნება დაერთო უკან დაბრუნებისა, იგი გახდა გალათიაში ასპუნას ეპისკოპოსი და ამის შემდეგ ეფესოს მსოფლიოკრების, მესამე მსოფლიოკრების უწინარეს, მცირედით უწინარეს, ესე 431 წლამდე აღესრულა კიდეც. რაც შეეხება პალადის შრომებს, ამხრივ უპირველესად უნდა დავასახელოთ ქართულად ცნობილი ძეგლის სახელწოდებით ლავსა იკონი, ანუ როგორც მას ეწოდება ლავსიაკური ისტორია, უდიდესი შრომა ამგვარად წოდებული იმ პიროვნების სახელის შესაბამისად, რომელსაც ერქვა ლავსუსი და რომელიც საიმპერიო კარის მოხელე იყო თეოდოსი მეორე იმპერატორის დროს და რომელსაც ეს წიგნი მიუძღვნა პალადიმ. ნაშრომი შედგენილი გახლავთ 419-420 წლებში და მასში მოცემულია სრული აღწერა იმ სამონასტრო და განდეგილური მოძრაობისა, რაც ზემო ეგვიპტეში, პალესტინაში, სირიაში, აზიაში იყო გავრცობილი და მიმდინარეობდა მეოთხე საუკუნეში. ამ კუთხით შესაბამისად იგი უკიდურესად მნიშვნელოვანი ძეგლია ინფორმატიული თვალსაზრისით ადრეული მონასტიციზმის სრულყოფილი შესწავლის მხრივ. ეს შრომა პალადის მიერ შედგენილია მისი პირადი გახსენებების საფუძველზე იმ ინფორმაციის შესაბამისად, რაც თვით მას მოუპოვებია, რომლის უშუალო მონაწილეც თვითონ იყო და რაც მან მიიღო უაღრესად სარწმუნო პირთაგან მეუდაბნოეთა მოწაფეებისაგან. როგორც ჩანს, პალადი იმყოფებოდა ანტონი დიდის ცხოვრების, აი ამ ძეგლის გავლენის ქვეშ, რაც წმინდა ათანასე ალექსანდრემ დაწერა, თუმცა მისი ეს ნაშრომი თვალშისაცემ პარალელს ამჟღავნებს აგრეთვე ელინისტური ლიტერატურის ბიოგრაფიულ ჟანრთან, ბიოგრაფიულ ჟანრის ძეგლებთან. აი ეს მსგავსებანი წლების მანძილზე უკვე შეისწავლება და საგულისხმო დასკვნები გამოტანილია. ლავსა იკონი მალევე ითარგმნა ლათინურად იმავე მეხუთე საუკუნის პირველ ნახევარშიან შუა წლებში და ასევე ცნობილია ბევრი ვერსია აღმოსავლურ ენებზე, მათ შორის ძველ ქართულადაც წმინდა ეფრემ ცირის თარგმანი მსადდება გამოსაცემად, სხვათა შორის ეს ერთ-ერთი უდიდესი საისტორიო ძეგლი მეუდაბნოების შესახებ. რაც შეეხება ბერძნული ტექსტის ისტორიას, ეს საკითხი ბოლო წლებამდე გამოცანად რჩებოდა, იმიტომ რომ სხვადასხვა მოცულობის რედაქციებია ცნობილი, ორი რედაქცია კონკრეტულად. ეს საკითხი იმდენად პრობლემური და აქტიური იყო, რომ ბიბლიოგრაფია საკმაოდ შთამბეჭდავია მასთან დაკავშირებით. თუმცა ამ კუთხით ჩვენს რადიოსაუბრებში მშვიდობა ალბათ ნაკლებად მიზანშეწონილია. პალადის მეორე ნაშრომი არანაკლებ მნიშვნელოვანი, თუ უფრო მნიშვნელოვანი არა,
გახლავთ იოანე ოქროპირის ფაქტობრივად ცხოვრება, ასე შეიძლება ითქვას, თუმცა ბერძნულში მას ეწოდება სიტყვა მიგება ან და საუბარი იოანე ოქროპირის ცხოვრების შესახებ, რაც მან დაახლოებით 408 წელს დაწერა, როდესაც ექსორიობაში იყო, გადასახლებაში იყო. და ეს ძეგლი გახლავთ იოანე ოქროპირის ცხოვრების ყველაზე ობიექტური და ყველაზე ადრეული წყარო. საკუთრივ ლიტერატურულ მოდელად კვლევართა მიერ ამ ძეგლისა მიჩნეულია პლატონის ცნობილი დიალოგი ფედონი, თუმცა ეს ამ მხოლოდ თავისთავად ცხადია ფორმობრივი და სტილური მსგავსება. ამ ნაშრომის ქართული თარგმანი ეკუთვნის წმინდა ეფრემ მცირეს, ხოთაშორის გამოცემულია 1976 წელს გამოიცა, თუ არ ვცდები, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პუბლიკაცია ქალბატონ ნარგიზა გოგუაძისა სექტემბრისთვის მეტაფრასული საკითხები, სადაც მოთავსებული აგრეთვე იოანე ოქროპირის ვრცელი ტექსტი წმინდა ეფრემ მცირისგან ქართულად თარგმნილი, თუმცა ქართულად მოგვიგებება აგრეთვე უფრო ადრინდელი ტექსტი გიორგი ალექსანდრიელის მიერ დაწერილი, უფრო ადრინდელი თარგმანი მეათე საუკუნემდელი, რომელიც თავის დროზე ქალბატონმა რუსუდან გვარამიამ გამოაქვეყნა. აგრეთვე უნდა ვახსენოთ პალადი ხელოვნებოდან დაკავშირებით მცირე ზომის შრომა სახელწოდებით ინდიელ ტომთა და ბრაჰმანთა შესახებ, რაც სწორედ პალადის ავტორობით არის ჩვენამდე მოღწეული და რაც ოთხი ნაწილისგან შედგება, რომელთაგანაც მხოლოდ პირველი თუ შეიძლება რომ ჩვენ დაუკავშიროთ პალადის ავტორობას. მასში გადმოცემულია იმ გამოცდილებათა შედეგები, რაც ეგვიპტელ მოღვაწეს მიუღია ინდოეთში მოგზაურობის ჟამს. ეს პირველ ნაწილში აი ეს გახლავთ გადმოცემული და ნაუწყები. რაც შეეხება მეორე და მესამე ნაწილებს, მკვლევართა აზრით შესაძლოა ეს ნაწილები მიეკუთვნებოდეს ისტორიკოს არიანეს, ხოლო მეოთხე ჩვენთვის უცნობ ქრისტიან ავტორს. ამ ნაშრომის მთელი ტექსტი შემონახული გახლავთ ერთ-ერთ ხელნაწერში, ისევე როგორც მოღწეულია მისი ლათინური თარგმანი, რასაც ჩვეულებრივ წმინდა ამბროსი მედილონელს აკუთვნებენ. ეს თხზულებაც თუ გამოიცემა, მრავალი კუთხით უთუოდ ინტერეს აღზრავს მსმენელისას, მკითხველისას და ასკეტიზმისა და ზოგადად ქრისტიანული ლიტერატურის ისტორიით დაინტერესებული ყველა პირისას. ჩვენ ამჯერად ამით დავაბოლოებთ პალადის შესახებ საუბარს და ჩვენს განხილვასაც. გმადლობთ ყურადღებისათვის.